ქართვანია დატოვე ოცნება. ქართვანია დარჩი მოსავლეებთან და ემსახურე როგორც პროფესიონალი, მე შენს პროფესიონალიზმს პატივსებ, კახა. კახა, ვიცი რომ კარგი ფრანგული სპეციალისტი ხარ. კარგად მოაზროვნე კაცი ხარ. მაგრამ ნუ გეყოლება ქოფაკების სკოლაში. ჩვენი მიზანი არის რომ სასწავლო პროცესის მენეჯმენტი, სკოლის დირექტორები და მასწავლებლები გათავისუფლდნენ ოცნების ზეწოლისგან. ოცნება ერთ-ერთში იმეორებს ნაციონალურ მეთოდებს და წინასაარჩევნო პროცესის წარმართვაში ძალადობრივად სხვადასხვა სახის ფსიქოლოგიური თუ სხვა პრესების განხორციელებით ახდენს ზეწოლას მასწავლებლებს. კახა ფარცვანია, რომელმაც უღალატა თავის პროფესიულ სინდის ფრანგული სკოლის დირექტორი, ჯერ იყო ნაციონალების მომხრე, ის უგულამამ დანიშნა სხვადასხვა თანამდებობ, მათ შორის უგდის მუზეუმის დირექტორად. დღეს არის ფრანგული სკოლის დირექტორი და გახდა ოცნების მართველი ბიუროს წევრი, ხუთკაციანი ბიუროს წევრი. ანუ თუმცა ეს არ არის კანონდარღვევა. ბოდიშ ვიხდი გიპასუხებთ. არსებობს პროფესიული სინდისი, არსებობს პროფესიული ღირსება და მოწოდება, როცა მასწავლებელმა მხოლოდ და მხოლოდ თავისი დრო, ის რესურსი, თავისი მენტალური რესურსი, ფიზიკური რესურსი უნდა დაუთმოს და მოახმაროს სკოლას და მოსწავლეებს. პარტიული აქტივისტია. დათმოს ან სკოლის დირექტორი იყოს, ან ოცნების პარტიული აქტივისტი. ინტელექტუალურ რესურს გულისხმობთ თუ სხვა რესურსებს? ყველანაირ რესურს ახმარს ოცნების პარტიულ კამპანიას. დიახ. მაგალითად, რომ დამიკონკრეტოთ. მარტივად მუშაობს მასწავლებლებზე ოცნების ხარდასაჭერად, მუშაობს მშობლებზე ოცნების ხარდასაჭერად, მუშაობს საზოგადოებაზე ოცნების ხარდასაჭერად, ოცნება პრეს ახდენს მასზე. ჩვენ კახაბარცვენეს პირგით ხარს უჭერთ. ანუ ჩვენ ვებძვით ოცნებას, რომ გაათავისუფლოს სკოლის დირექტორები პარტიული წნეხისგან. ჩვენ გვინდა, რომ ფარცვანიან და ხუფაცარიან მისცენ მაგალითი თავისუფალი აზრის, პლურალისტური აზროვნების, თავისუფალი გონის, თავისუფალი გულის, თავისუფალი ნების მიხედვით არჩევანის გაკეთების პრეცედენტები შექმნან და აი ესეც გარემოში მოხდეს განათლების სფეროს რესურსის ჩართვა არჩევნებში და არა რაღაც პრესით და ძალადობრივად.